საქართველოს პარლამენტში გამოცხადებული ორკვირიანი არდადეგებით ყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან შეხვედრებს დაუთმო. მან სოფლის მოსახლეობის პრობლემების გასაგება და ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის გიორგი მარგველაშვილის მხარდასაჭერად შეხვედრები სოფელ ორპირის, მანდიკორის, ნაბოსლევისა და ცუცხვათის მოსახლეობასთან გამართა. ელისო ჩაფიძემ მოსახლეობას ხელისუფლების დაპირებების შესრულებული ნაწილი გააცნო და თავისი მაჟორიტარობის ვადაში დარჩენილი დაპირებების შესრულების პირობაც დადო. ჩვენ ახლა გვაქვს ორკვირიანი არდადეგები საქართველოს პარლამენტში და ძალიან კარგია ეს, რომ გვეძლება მოსახლეობასთან შეხვედრის საშუალება. ასევე მართავ წინა საარჩევნო შეხვედრებს, როგორც ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი და მინდა ყველა იმ ადამიანს, რომელსაც ჯერა ჩვენი და რომელიც ჩვენს გვერდით იდგა და ვინც შემოგვემა და მოუწოდოთ ჩვენი საპრეზიდენტო კანდიდატის გიორგი მარგველაშვილის მხარდაჭერისაგან. იმიტომ რომ გიორგი მარგველაშვილის მხარდაჭერა ნიშნავს იმ დაპირებების შესრულებას, რომელიც ქართულმა ოცნებამ მისცა შარშან მოსახლეობას. ჩვენ ამ ერთი წლის განმავლობაში ძალიან რთულ პირობებში მოგვიხდა ყოფნა. პრაქტიკულად 50%-იც კი არ ვიყავით მოსული ხელისუფლებაში და ყველა ინიციატივა ქართული ოცნების მხრიდან იბლოკებოდა პრეზიდენტის ვეტოებით, ხელის არმოწერით, არდანიშნვით და საბოტაჟით აი ამ ადამიანების მიმართ, რომელთაც ჯერ კიდევ ნაციონალები დაკომპლექტებულმა, მათ შორის სოციალურმა სამსახურმა ქალაქ ტყიბულში მოუხსნა სოციალური დახმარებები და მთავრობას მიეწოდეს არასწორი ინფორმაცია. ყველაზე საშინელი ამ ისტორიაში არის ის, რომ ადამიანებს პირდაპირ ეუბნებიან, რომ თქვენ ანგარიშს გისწორებთ და დახმარებას გიხსნით იმის გამო, რომ ხარს უჭერდით ნომერ 41-ს, ბიძინა ივანიშვილს, ელისო ჩაფიძეს და ქართულ ოცნებას. რაც შეეხება ადგილობრივ პრობლემებს, სოფელ ნაბოსლევში გამოიკვეთა წყლის პრობლემა, სოფელ ცუცხვათს აქვს გზის პრობლემა და ჩვენ ძალიან დიდი სურვილი და იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს ბატონინ დავით ნარმანია დაგვეხმარება ბეტონის გზის მშენებლობებში. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს პროექტები გაგრძელდება, ასევე ხრესილი მიიღებს წყალს და ცუცხვათელებიც იქნებიან კმაყოფილები და აი ეს უსამართლობა, რაც დაშვებულია სოციალურ დახმარებებთან დაკავშირებით, გამოსწორდება მეგაძლებთ ამის პირობას. სოფლის პროგრამები, ინფრასტრუქტურული პროექტები, ჯანდაცვა, განათლება, უფასო სახელმძღვანელოები, სოციალური პრობლემები, გაზიფიცირება, რეგრესის პენსიები – ეს იმ თემების მოკლე ჩამონათვალია, რაზეც სოფლებში გამართულ შეხვედრებზე ელისო ჩაფიძემ ისაუბრა. ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით ის ადგილობრივების შეხედულებებსა და მოსაზრებებს გაეცნო და მათ კითხვებს უპასუხა. საუბრობთ იმაზე, რომ ერთი ან ორი წლით საპენსიო ასაკის შემცირებაზე საუბარს აზრი აქვს ნამდვილად 2015 წლის ბიუჯეტში რომ იყოს გათვალისწინებული. გზა, წყალი, გაზიფიცირება და უსაფუძვლოდ მოხსნილი სოციალური დახმარება უმუშევრობასთან ერთად. ეს ის ძირითადი პრობლემებია, რომელიც ერთნაირად აწუხებს ოთხივე სოფლის მოსახლეობას. სახლში არავინ არ ხარ. მარტო ხელა. უცოშულო მარტო ხელა. მარტო ისე არ არის, უცოშულო რო ყავს და სადღაც არის და უცოშულოს უცახი, მარტო ხელა სახლი, მარცეთი არავა. მე მეტი არაფერი არ გამაჩნია ეგ თემი თავის გარდა. თქვენ ქონდათ სოციალური დახმარება და მოგეს? ქონდა რამოდენიმე იმისათვის, რომ ჩვენ ხარო ოპოზიციონერი. ნაცისტები არიან ის ხალხი, გეგია, ვინც იყო იქ. მე ნაცისტებს ვსახი ინგეს, იმაზე ირევი. ხო, გერმანელები ტყვიიტკლავდნენ. ეგეს უნდა ადამიანს სიმშილით მოკლათ. ტყვიის სიკვდილიობა მალე მოკდება ქემანარი წემს ადამიანს. ძირითადად იყო საუბარი იმაზე, რომ პრობლემებია გზებზე, წყლებზე და სწორეს დახმარება. და რა თქმა უნდა შეპირდა ჩვენი დეპუტატი, რომ აუცილებლად დაეხმარებათ ამ პრობლემებზე და გადაიჭრება აუცილებლად. გზა, რა თქმა უნდა, გატუხებს. და წყალი. ასევე გვინდა გაზი შემოიყვანო. გაჩანაგდა, აღარ წედა, აღარ წედა და ამიტომ სოფელი დაარჩუნდა. მე არ მაგეთქვა. მაგრამ გზა ისე არ შეიძლება, რომ როგორც იხრეშებოდა და მე წყალს მიქონდა ისევე. იმას პატრონის თუნდა და თუკი ბეტონი იქნა, როგორც ზოდეს სოფლებში აგებენ, ახლა მე გოჟოლდაში, ვარშავში რაღაცა დაუშვათ პატრონი აგებენ, ხო წყალ. გზა ბეტონიზა. ისე თუ იქნა, მაგრამ ერთად თუ იქნა, ნაწილ-ნაწილ მაინც იქნა. სოფლის მეურნეობისთვის ძალიან კარგი იყო ეს, რაც იყო ვაუჩერები და ამას მადლობა თავრობას, რა თქმა უნდა, მაგრამ უკვე მეორე, მესამე თაობა მიდის და გზას ვერ ვეღირსეთ, ვერც კომუნისტების ხელში, ვერც ნაციონალების ხელში და ვერც და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ რა ვიცი, რაღაცა იქნება და საკეთილდღეო და ხალხის თვინაც, ახალგაზრდობის თვინაც. ცუცხვათის მოსახლეობასთან შეხვედრას დღის ბოლოს ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძე შემოუერთა, რომელთან ერთადაც ელისო ჩაფიძემ ცუცხვათის საბავშვო ბაღი დაათვალიერა.
შეხვედრა ძირითადად ემსახურება მოსახლეობასთან. გარკვეული ერთი წლის ანგარიშის მოსმენას, იმ ღონისძიების დაგეგმვას, რომელიც ჩვენ სამომავლოდში და მომავალი წლის ბიუჯეტისთვის. განსაკუთრებით ჩვენ გზის პრობლემები გვაქვს, მაგრამ გარკვეულ წლად ვახერხებთ ამ გზის პრობლემას. ერთი არის, რომ შარშან განხორციელდა ინფრასტრუქტურული პროექტი, აქ ბეტონის გზა ნაწილი დაიგო. სამწუხაროდ წელს ვერ მოხერხდა, მაგრამ მომავალი წლი აუცილებლად გაგრძელდება და ფიქრობთ, რომ ცუცხვათი საწელის მონაკვეთი მთლიანად დასრულდეს ბეტონის გზით. სოფელმა გადაწყვიტა, რომ სოფლის პროგრამით შეეძინა ტრაქტორი და ეს ტრაქტორი გამოიყენებია თუ სოფლის გაკეთებულად. მოხერხდა იმ მიზერული თანხით, რაც ჰქონდა სოფელს, მოხერხდა კარგი ლამაზი ჩინური ტრაქტორის ჩამოყვანა. ამ წუთში ეს ტრაქტორი უკვე ტყიბულშია, ხვალ უკვე ვაპირებთ სოფელში ჩამოვიყვანოთ. ელისო ჩაფიძემ ამ კვირაში შეხვედრები გამართა გელათის მოწამეთის კურსების მაღაროს, ჯვარისის ოჯოლის მოსახლეობასთან. ის 25 ოქტომბრამდე ასევე შეხვდება დარჩენილი სოფლებისა და ქალაქის მოსახლეობას.